ბორჯომი ბევრისთვის მინერალურ წყალსა და ტყეებთან ასოცირდება, თუმცა ამ ქალაქს კიდევ ერთი ტურისტული უპირატესობა აქვს – ექსტრემალური აქტივობები. სწორედ აქ, მტკვარზე რამდენიმე კილომეტრიან მარშრუტს რაფტით გავივლით. ბორჯომის ხეობაში ჯომარდობის სეზონი გაზაფხულზე იწყება. მდინარის მაღალი დონის გამო ამ პერიოდში ექსტრემის მოყვარულთათვის სამი განსხვავებული მარშრუტია ხელმისაწვდომი. ზაფხულში წყლის დონის კლების შემდეგ დაშვება მხოლოდ 8 კილომეტრიან მონაკვეთია შესაძლებელი. დამწყები ჯომარდებისა და ბავშვებისთვის კი სწორედ ეს არის იდეალური სეზონი. დილიდან დაღამებამდე ჯომარდობ. მომხმარებელთა რაოდენობა ყოველწლიურად იზრდება, რა თქმა უნდა, იცნობენ ჩვენს კომპანიას და გვემატება მომხმარებელი. როგორც უცხოელი, ასევე ქართველი. ვაკეთებთ კორპორატიულ შეკვეთებს, ჯომარდობის გარდა ჩვენ ვთავაზობთ ჩვენთან მოსულ კლიენტებს, რა თქმა უნდა, ცხენზე ჯირით, საფეხმავლო ტურებს, ცხენის ტურებს, ბაგებით სხვადასხვა დისტანციაზე, ტბების ნახვა და თვალიერება და მრავალი სხვა სერვისი გვაქვს. მიმდინარე წელს ყველაზე მეტი ვიზიტორი ისრაელიდან ჩამოდის. აქტიურობენ არაბული და ევროპული ქვეყნებიდანაც. ყველაზე დატვირთული პერიოდი კი შაბათ-კვირაა, თუმცა ბანაკში ვიზიტორების ნაკადი სამუშაო დღეებშიც არ წყდება. უსაფრთხოების ჟილეტები და ჩაფუტები უკვე მზადა. ინსტრუქტაჟიც დასრულებულია. ახლა კი ყველაფერი მტკვრის დინებაზეა დამოკიდებული. წინ არაერთი სწრაფი მონაკვეთი გველოდება, სადაც გადამწყვეტი მნიშვნელობა გუნდურ მოქმედებას აქვს. კილომეტრიანი დისტანციის გავლას საშუალოდ 1 საათი სჭირდება. ამ დროის განმავლობაში მონაწილეები სწრაფ დინებასთან ერთად სხვადასხვა ბუნებრივ დაბრკოლებას გადიან. სურვილის შემთხვევაში კი მდინარეშიც ცურავენ და დამატებით ექსტრემალურ აქტივობებშიც ერთვებიან. ყველაზე გადაწყალი და ესე იტრიალებს რა. ჩვენ ვიშევო, ნავს გააჩერებ და არ ვიცით რა დროით ვაში. ესე რო ხდება. კიდევ თუ შევიდეთ. არა, შეიძლება ძალიან ექსტრემალური. საოცარი შეიძლება. აი ძალიან კარგი იყო, თავიდან ძალიან მეშინოდა, იმიტომ რომ ზოგადად წყლის მეშინია, მაგრამ დავძლი ექშიში. ძალიან სასიამოვნო გამოცდილება მივიღე და კიდევ მოვიდოდი თან ბევრჯერ საკმაოდ. First of all, I'm really happy that I'm alive. პირველ რიგში მიხარია, რომ ცოცხალი გადავრჩი. გარდა ამისა, ეს იყო შესანიშნავი და ამავდროულად გამოწვევებით სავსე გამოცდილება. წელიწადში ერთხელ მაინც ჩამოვდივარ საქართველოში და ვფიქრობ, ამიერიდან ბორჯომსაც ხშირად ვესტუმრები. საქართველოში მეორედ ჩამოვედი. არ ველოდი თუ ასეთი ლამაზი ბუნებისა და ასეთი ემოციური თავგადასავალის ნაწილი გავხდებოდი. ეს იყო დაუვიწყარი გამოცდილება. ბორჯომი მართლაც საოცარი ადგილია და აქაური მინერალური წყალიც ძალიან მომწონს. სათავგადასავლო ტურიზმი ბორჯომში ყოველ სეზონზე სულ უფრო მეტ დამსვენებელს იზიდავს, ხოლო ჯომარდობა რეგიონის ერთ-ერთ ყველაზე მოთხოვნად აქტივობად რჩება. ამ გამოცდილების მიღება კი თბილისიდან სულ რაღაც 2 საათის სავალ გზაზე შეგიძლიათ.